საღამშვიდო ბისა პირდაპირ ეთერში ათქშოთ თქვენთან ერთად მე თამთი დოლიძე ვარ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი კოტე შარაშენიძეა მოგესალმებით ბატონი კოტე დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან სტუდიაში ხართ ჩვენ შევეცდები დღეს რომ საზოგადოებისთვის ყველა მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხს შევეხოთ იმედია რომ ყველა თემას მოვიცავთ რომელიც დღეს მოსახლეობას აინტერესებს თუმცა იქამდე ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენ ოზურგეთში მოვსვით და რომელიც ყველა იმ საკითხს ეხება პრინციპში უმრავლესობას მაინც, რომელიც დღეს საზოგადოებას აინტერესებს. შემდეგ ქვეყანაში ცვლილებების ციკლი არ სრულდება. იცვლება სისტემები, თანამდებობის პირები და კანონმდებლობაც კი. თუმცა რიგიდი ადამიანების პრობლემები ისევ პრობლემებად რჩება. ოზურგეთელებს მცირე სასიკეთო ძვრებიც არ ეპარებათ და ამასაც მადლიერად აღნიშნავენ, თუმცა იმ მტკივნეულ საკითხებზე საუბარს, რომელთა ირგვლივაც არაფერი იცვლება, აუცილებლად თვლიან. ყველაფერი გამოსასწორებელია და საიდანაც დაიწყებთ, პირამის გააკეთებთ ჩვენ და სასიკეთო და ბავშვებისთვის და მომავლის ყველაფერი გამოიწვევთ. ყოველ შემთხვევაში არაფერს ჯანდაცვის საკითხზეა პატარა უკმაყოფილებასავით რომ გამოთქვამს ხალხი და იმის ისევ არ მეც. სოფელში მაგათად გზა და გაზი. ეს რომ მოსახლეობა მაგვანეთი. ანუ არც ერთი არ არის? არა, ცენტრამდე არის, ცენტრზევით არა. გზაც არა. გზა ცენტრზევით არა, კი. დაწემარზე წყალსა რაჩვენებენ? არ უშობენ, იმიტომ რომ იყურება. მერე რო ჩას ფუჭერში, ძილზე დახედავ და დალეკილია. წყალი გვინდა სუფთა, წყალს მიაქვს ოზურგეთში ყიდან. წყალი არ გვაქვს ნორმალური. აი გვინდა უმშობრობას იყო, გზების პრობლემას იყო. სოფლებში მაგალითად იყო ასეთი შემთხვევები რომ ახლა არის კეცება არის წყალიც მაგალითად ბაღჯვარში ბაღდაზე მაგალითად თავიდან იყო გზა გააკეთე ცხმილისხედამდე შემდეგ იყო გაჩერებული ახლა დღესდღობით მიდის უკვე გზების დაგება წყლის რემონტი უმუშევრობასა და ამოწესრიგებული არა ძალიან პრობლემატური საკითხია პირველ რიგში ესა გადასაწყვეტი. რა კანი, კანის პრობლემა, მეტი აფერ. რა ხდება ამ ყანასთან დაკავშირებით? რა ხდება, მე კარგად იცოდა, რა ხდება და არასწორად და დარიგებული ყველაფერი. არასწორად, დაარიგეს მალბუჩერი, აი დაარიგეს აი ჯანდაბა. ასე აი მასი. ოჯახებს დიერიგებიან? ოჯახებს დიერიგებიან? ჰა, დაარიგენ აი ასე. ხო, ასე აი დაარიგეს. ხო და ასე, 100 ლარი აი, ზოგს გაგედა მიწები 500 ლარი აქ იმას. პრობლემა გვაქვს რომ ყანის ვაუჯერი არ მოგვიწია და ყანას ვერ ვხნავთ. ყველაზე დიდი პრობლემაა თუ მიმაჩნია ყანებს არ გვიხმავენ, დაკვირდნენ, დაგიხნავთო და 2000 მეტრიანი ყანები გვაქვს. მასივია 60 ჰექტარია ერთად. და არ ხნავენ იმას და არ ყავს ტრაქტორი, გვეუბნები არ ყოველს ახლა უნდა თესო ახლავე და მაისის შემდეგ არ დამწესავყა. ახალი ამბების მოყვარულთათვის ქვეყანაში არსებული დღევანდელი მდგომარეობა მოწყენის საშუალებას ნამდვილად არ იძლევა. სიახლეების რიგი არ წყდება, მაგრამ კარგი იქნება ეს სიახლეები მოსახლეობის საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებას უკავშირდებოდეს. ბატონო კოტე, ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც იყო სიუჟეტში გამოკვეთილი, ეს იყო სასოფლო სამეურნეო ბარათები. ანუ მოსახლეობის საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი გამოთქვამდა უკმაყოფილებას. ანუ ზოგმა საერთოდ ვერ მიიღო ეს ბარათი, ზოგი კი უკმაყოფილო იყო იმ ტერიტორიით, რომელიც აისახა ამ ბარათში და ამბობდნენ, რომ მათ უფრო მეტი ნაკვეთი აქვთ. ანუ რა მდგომარეობა არის თუ რა შანსი, რომ ამ ადამიანებმა ისევ მიიღონ აი ეს ბარათები? Ну, ძალიან რო ჩაურმავდეთ ამ საკითხს. სან შურსავალთ იქიდან გამომდინარე რომ არის უამრავი ნიუანსი რომელიც თქვა თლიანობაში ხარვეზებით განხორციელდა ყველა თვითონ გლეხიდან დაწყებული სოფლის მეურნეობის სამინისტროდან დამთავრებული და რა თქმა უნდა ჩვენის ჩათვლით წუნებულების ჩათვლით სოფლის თქვა იქ სპეციალისტების ჩათვლით თვითონ მოსახლეობის ჩათვლით ანუ ყველა მხარეს ქონდა დაშვებული რა თქმა უნდა მაგრამ თავი ის არის რომ მაინც გურიაში ცოტა გვიან ვიცით ჩვენ ნათესვის სამუშაოების წარმოება მაგრამ მე პირობას გაძლევთ იმისა რომ ეს საკითხი კლიანობაში მოგვარებული იქნება ნათესვარას ანუ ცოტა შეიძლება დროზე ვერ მოხერთ ეს თესვარას რასაც შეეხება იმიტომ რომ კლიანობაში ახლა გლეხი დამოკიდებული არის ამ თქვათ ვაუჩერზე ეს ვაუჩერი მაინც თავიდანვე არ იყო გაკუთვნილი თქვათ მთლიანობაში ყველა ოპერაციის შესრულებაზე იქ იყო რომ თქვათ
დახვნა და დადისკვას ეძახიან, ნუ ჩვენთან შეიძლება ეს მთლიანობაში არ იყოს, თქვა მასივებში კეთდებოდეს ეს დადისკვა, მაგრამ როცა ადამიანებს თავის საკარმიდამოში აქვს ეზოებში სახნავსათ ესი ფართობები, იქ ორი ოპერაცია არის საჭირო და თქვა თანამატი არ ჭირდება, მაგრამ ну წლების წინ ადამიანები ნუ მეც პირადა თქვა ჩეულებრივად ვიხდით ფულს და თქვა ის რაღაც აუჩერები რო რიგდებოდა ადრე ის იყო სხვაში წვეთი იქ არაფერი არ იყო თქვა ადამიანისთვის თქვა სასარგებლოდ გამოსაყენებელი 20 ლარიანი და 30 ლარიანი აუჩერი დღეს ჩვენ გვაქვს 100 ჯერ მეტი და 10 ჯერ მეტი თქვა უფრო სოფლის ყარდანჭერი პროგრამის თქვა დაფინანსება, მაგრამ უბრალოდ მენეჯმენტი არ განხორციელდა რაღაც სწორად, მაგრამ აღში მე საგანგაშოს ვერაფერს ვხედავ, ეს თავისთავად ბუნებრივია, თუ რაღაც შეცდომები არ მოხდა და თქვა მათი გამოსწორების გზები ჩვენ არ დავინახე და არ დავსახე თქვა მიზნად იმის გამოსწორება, ნამდვილად ვერ მივაღწევ შედეგს. ეს არის ბუნებრივი მოვლენა, ამას შესაბამისად დაჭირდება მომავალში ცოტა ადრე დაწყება ამ საკითხების, უკვე ეს გარდამავალი პერიოდიც გადაივლის და მომავალ ხნათესვას და მომავალ საგაზაფხულო სამუშაოებს უფრო მობილიზებული შეხვდებით მთლიანად საქართველოს. და რაც ეხება წლევანდელ წელს, თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ პროგრამამ გაამართლა? მთლიანობაში, რა თქმა უნდა, გაამართლა და გაამართლებს. ეს არის დღესაც ქონდა თქვენ ჩვენ თითქმის ყოველ დღე ხვდებით შესაბამის სამსახურებს, ჩვენ გვაქვს თქვა მოქმედი შტაბი, მოქმედების არეალი გვაქვს ძალიან ფართე, გვაქვს მივიღეთ ახალი სამსახური ხუთკაციანი, რომელიც თქვა სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაქვემდებარებაშია და საკონსულტაციო ცენტრი ესეთი არის, თქვა ჩემი მოადგილე კოტესარიშვილი არის შეპესე მექანიზატორი, იქ ამხანაგობა არის, სოფლის უნებულები არის, მონიტორინგის სამსახურია თბილისიდან მოვლენილი სამინისტროდან, ამ ყველაფერს თქვა ერთიანობაში ჩვენ კონსულტაციას გავდივართ, კონსულტაციას გავდიან ჩვენთან, ჩვენ კოორდინაციას უწევთ ამას ყველაფერს და ნუ შეძლების და გვარად, შეძლების და გვარად ყველანაირად მე მარ საქმის გულში. ერთდროულად ეს არ მოხდება, იმიტომ შესაბამისი ტექნიკა არ არსებობს. არის თქვა ტექნიკაზე მინდა და მე არის ტექნიკა, არის ტექნიკა, ნუ იცით რომ ჩვენ თვითონ რაიონს, ჩვენს მუნიციპალიტეტს 9 ერთეული ტექნიკა ყავს ჩვენი კოდით. ჩვენი ტერიტორიიდან გამომდინარე, ლანჩხუთს ყავს კიდე რამოდენიმე, ქობულეთს და ჩვენი შეპესე მექანიზატორი, რომელიც მერიაში არის განთავსებული. ეხლა მივიღეთ დამატებით 6 ტრაქტორი კიდე თავისი ოპერატორებით. მასივები ძირითადად დახნული არის. პირდაპირ გეტყვით, რომ ცოტა გაჭირდა ამინდიდან გამომდინარე, მიწა არის გამოგვალული, წვიმა ძალიან დიდი ხანია ჩვენთან არ ყოფილა. გურიაში უკვე ჩვენ ვადგებით პრობლემებს ტექნიკურ საკითხებს, რაც შეეხება ის, როცა მიწა მაგარიად უჭერს ტრაქტორს. მაგრამ მთლიანობაში საბოლოოდ ჩვენ მივიღებთ ნორმალურ შედეგს ვიდრე წინა წლებში. ცოტა ხალხი, იცით თქვენ, ხალხის მდგომარეობა ყოველას თქვა უნდა აი ელემენტარული ხო უწევთ ყოველას ის ასლარიანი ნომინალური პარათი თქვა მიდიან რაღაც სასუქს შეიძლება რაღაც პატარა ინვენტარს ოჯახის თქვა იმ სწორედ ამას მინდა კითხოთ მაღაზიებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ანუ ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც მიდის აი ამ მაღაზიებში და აი ამ ბარათის მეშვეობით იღებს რაღაცა ინვენტარს ან შხამქიმიკატებს, ამბობს რომ ფასები აი ამ პროდუქციის არის გაცილებით გაძვირებული, ვიდრე ეს იყო ნომინალური და კომბინირებული, ანუ სასოფლო სამეურნეო ბარათებამდე. ანუ აი ამ სიტუაციის კონტროლი რაღაცნაირად თუ ხდება სახელმწიფოს მიერ? ამას ჩვენი მუნიციპალიტეტი ნამდვილად ვერ გავაკონტროლებს და ნამდვილად არც გვაქვს მაგისი უფლება და რა თქმა უნდა იქ რაღაცა ესეთი რო იყოს, არსებობს შესაბამისი აკონტროლებელი ორგანოები, უამრავი თქვათ ფირმები არის, უამრავი კოოპერატივები არის, რომლებიც თქვათ ამ საქმიანობით არიან დაკავებულები და ალბათ რაღაც კონკურენცია არ ვიცი, ვერ გეტყვით რა. გასკები არის. ალბათ იქნება მაგის მაკონტროლებელი, არ თქმა უნდა არის, მაგრამ რატომ არის ეს ფასების ისა მაგი უკვე. იმიტომ რომ ანუ ჩვენ გვახსოვს რომ ამბობდა ხელისუფლება რომ უნდა იყოს გამოკრული ეს ფასები და ამ ფასებზე ანუ გაზრდის უფლება წესით არ უნდა ქონოდოთ აი მაღაზიებს და
ну маги თვითონ შეგიძლიათ კითხოთ თვითონ იმ მაღაზიის მეპატრონეებს იმ პირებს ვინც არიან ამ ბიზნესში ჩართულები მე ვიცი არის ხალხი რომლებიც ამაზე მუშაობენ და ბიზნესი არის ეს ჩვეულებრივი რეგისტრირებული არიან ისინი სამსახურში სამინისტროში და მგონი არ გაგიჭირდება თქვენ მაგათვის კითხვა და მაგაზე კომპეტენტური პასუხის გაცემა მგონი არ იქნება პრობლემა გასაგებია სხვა თემაზე გადავიდეთ ანუ სიუჟეტში დასახელებული იყო მრავალი სხვა საკითხით თუმცა იქამდე მინდა მაყურებელს შევახსენო ჩვენი ტელეფონის ნომერი 27 56 72 და შეგიძლიათ გადაცემის მსვლელობის მანძილზე შემოგვიერთდეთ და დასოთ ნებისმიერ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა საუბრობდნენ ასევე გაზიფიცირებაზე უწყლობაზე გზაზე, ანუ ინფრასტრუქტურაზე რომ გადავიდეთ და დავიწყოთ დაუშვათ გზების საკითხით. ანუ მიმდინარეობს აი სამშაბი, გაგრძელდება, ანუ რა სიტუაცია გზების მიმართულებით იქნება? ძალიან საინტერესო კითხვა არის. რა თქმა უნდა, ადამიანებს გაუჩნდათ განცდა იმისა, რომ თქვათ ქვეყანაში მოხდა ამხელა ცვლილება, სახელმწიფო ცვლილება, აღმასრულებელი ხელისუფლება შეიცვალა და უпроსწორად საკანონმდებლო დონეზე და შემდეგ თქვათ აღმასრულებელი ხელისუფლებას მიყვა ამას. ამისთვის ხალხს გაუჩნდა თქვათ უცებ თქვათ ყველაფრის მოგვარების სურვილი. ყველაფერი უცებ არ მოხერხდება, რა თქმა უნდა, ჩვენ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან თანამშრომლობთ, გვაქვს ურთიერთობა, საქმიანი ურთიერთობა, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით თქვათ მთლიანობაში საქართველოს დანარჩენ მუნიციპალიტეტებში რა პრობლემები არის, მთლიანად საქართველოში რა პრობლემებია პოლიტიკური კუთხით, ეკონომიკური კუთხით. და ჩვენ მოვამზადეთ პროექტები, სხვადასხვა პროექტები გზებთან დაკავშირებით და ჩვენ რაიონი დაფინანსებული არის. ახლა უახლოეს დღეებში დავიწყებთ ესე იგი საპროექტო სამუშაოებზე ტენდერი გამოცხადდა და რამოდენიმე ის ჩატარდა და რამოდენიმე დღეა რაც დამთავრდა ეს ტენდერი, რაღაც ფირმამ გამოიმარჯვა. შემდეგ გამოცხადდება ტენდერის სამუშაოს შესრულებაზე, კეთდება ვაკიჯვის გზა თავიდან ბოლომდე, კეთდება ლიხაური აჭის მიმართულებით თავიდან ბოლომდე გზა, ლიხაურიდან აჭის ბოლომდე, კეთდება მელექედურის, ესე იგი სოფელო ზურგეთის ცენტრიდან მელექედურის მიმართულებით, იქ ლესელიძის ქუჩის ბოლოში შემეერთებელი გზა არის დარჩენილი, იმასაც ვაკეთებთ. და მერიალ ლაითურის ხიდი კეთდება, ლაითური, ესე იგი ნარუჯა ლაითურის ანასეულიდან გზა გადის, ის გზა კეთდება, უკვე დაწყებულია მაგისი რა ქვია სარემონტო სამუშაოები. ამ მერიალ ლაითურის ხიდთან დაკავშირებით მინდა რომ ჩაგეკითხოთ, იმიტომ რომ ანუ ადგილობრივი ხელისუფლება ამბობდა რომ აუცილებლად გაკეთდება და ანუ კონტროლზე აიყვანა ეს საკითხი, სამხარეო ადმინისტრაცია ამბობდა იგივეს, მაჟორიტარი დეპუტატი ამბობდა იგივეს, ანუ ყველა ჩართული იყო რაღაცნაირად ამ საქმეში, მაგრამ ჯერ კიდევ ეს პრობლემებს რჩება. დაახლოებით რაბადებში როდის მოხერხდება ამ საკითხის მოგვარება, თუმცა ბოძიში გიხდით მაყურებელი ჩაგვერთდა და როგორც მინდა და შემდეგ გადავიდეთ აი ამ საკითხზე. გისმენთ? მოგესალმებით ბატონო კოტე, მინდა შეკითხვა დავსვა ისე სასოფლო ბარათებთან დაკავშირებით. რატომღაც მოხდა ისე რომ ასლარიანი ვაუჩერის პრობლემებს საერთოდ დარჩა ის ეს ხალხი რომ ყანასაც ვერ დახნავენ ალბათ, მხოლოდ ეს რაღაც შეუძლიათ შეძინონ სამეურნეო რაღაც საქონელი და კანის დახნის ვაუჩერი არ მოსვლიათ. მაშინ როდესაც გვაქვს მფლობელობაში 1 ჰექტარი მიწა და მოგვიწია მხოლოდ 100 ლარი ან 2500 მეტრის მფლობელებს მოგვიწია მხოლოდ დახნის და 75 ლარიანი ვაუჩერი და ამ დროს ჩვენს მეზობლებს რომელსაც არაზოს არ უშომია და შეღობილი საბაღეცა აქვს ყველაფერი და შეუძლია 510 ლარად გამოიტანოს სასურველი ინვენტარი, თქვენ როგორ მიგაჩნიათ ეს სწორი განაწილებულია ეს ვაუჩერი არ თქვა თო ბილეთია, მაგრამ მე გინდა პეტრე მე ვთქვა და გინდა პავლე ძალიან კარგად აციციან რა მქვია, ხო ვაუჩერია მაგი იგივე და პლუს ამას როდესაც სოფლის მეურნეობის სამინისტროში რეკავდა გვეუბნებიან რომ ეს არის საჩუქარი და უნდა შევირგოთ, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით გლეხებმა დღეს რომ ეს საჩუქარი კი არა, დახმარება პროგრამა არსებობს ასეთი სახელმწიფოში და არავის ჯიბიდან ეს ფული არ ამოუღია და ეს სახელმწიფო დახმარების პროგრამა. რამდენად მიგაჩნია თქვენ სწორად რომ 2500 მეტრ ყანის მფლობელს როდესაც უხსნიან რომ ყანა არის პრიორიტეტი და ჰექტარის არაფერში არ ანგარიშობენ და მეორე ჰექტარი 510 ლარად
არის შეფასებული, ჩვენმა ჰექტარმა რა დააშავა. Პრიორიტეტი, ესე იგი, სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის და თქვენი პარტიისთვის ყანიანი გლეხის დაჯაბნა დაჩაგვრას ნიშნავს ეტყობა. Да, გამეფით პასუხი თუ შეიძლება ამაზე. კი ბატონო, გაცხადე. მადლობა, მაყურებელი სამ თემას უბრუნდება. ეთყობა ეს ადამიანი არ უსმენდა თავიდან ჩემს საუბარს, თუმცა თქვენ შეკითხვა დამისვით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ რა თქმა უნდა ეს მარტო ოზურგეთში არ არის ეს პრობლემა. ეს არის პრობლემა, რომელიც თქვათ აუცილებლად საჭიროებდა ალბათ ამ პრობლემების დანახვას, იმიტომ რომ ეს პრობლემები როარ დაგვენახა ჩვენ თქვათ ვერ მიხვდებოდით თქვათ რა ჯობია და როგორ ჯობია, ხო? ნებისმიერ სიტუაციაში ეგრე არის. ჩვენ ქალბატონი ამბობს, რომ მარტო ასლარიანი მივიღე, იმან რაღაცა ისე მიიღო. მე თავიდანვე ვთქვი, რომ ამაში ყველანი, ესე იგი, ჩართულები იყვნენ. ყველა ადამიანი, ყველა თქვათ გლეხიდან დაწყებული, მინისტრით დამთავრებული, თქვათ შუა რგოლებიც. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს პროგრამა ბოლო-ბოლო განხორციელდება იმ მიზანს მიაღწევს, რომ გლეხს არ დარჩეს, თქვათ, თავისი შემოდგომას, ესე იგი, რასაც მოიწევს ის, თქვათ, ჩვენი პროგრამა ხელშეუწყოთ, ეს ნამდვილად იქნება. რატო მოხდა, როგორ მოხდა მთლიანობაში, აი საქართველოში, აი ეს ყველაფერი გამოიწვია იმან, რომ არ არის რეგისტრირებული მიწის ნაკვეთები, სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთები და საერთოდ მიწის ნაკვეთები არის სულ 10% აი საჯარო რეესტრში გატარებული. ეს ყველაფერი გამოიწვია არა დოკუმენტალურმა მოუწესრიგებლობამ, რა, რომ ადამიანებს არ აქვთ თავიანთი საკარმი და ნაკვეთები მოწესრიგებული დოკუმენტალურად. ანუ რაღაცნაირად ეს პროგრამა წელსაცდელი პროგრამა არის და მომავალ წლებში ეს თავისთავად საცდელი პროგრამა იყო და ამიტომ ამ პრობლემამ რახარვეზები დაგვანახა, მხარვეზების აღმოფხვრაზე დაიწყებს თავრობას ზრუნვას მომავალ წლამდე, ხო? თქვათ მომავალ საგაზაფხულო სამუშაოებამდე. გეუბნებით, რომ იქ იყო როდესაც თქვა სოფლის მეურნეობის სამინისტროდან ჩამოვიდა ბარათები იმისა, რომ უნდა შეევსოთ სოფლის წმუნებულებს, ესე იგი გლეხების, თქვა ფერმერების, მოსახლეობის, თქვა სასოფლო სამეურნეო ნაკვეთების აღწერა რო სამიმდინარეობდა, იქ იყო რამოდენიმე ასე კატეგორიები რა. ერთი გვეუბნებოდა, რომ ვისაც აქვს USAID-ით დარეგისტრირებული ფართობები, მეორე იყო თქვა მიღება ჩაბარების აქტები, როდესაც პრივატიზაცია ჩატარდა საქართველოს 92 წელში, თუ არსებ იქიდან მოყოლებული მიღება ჩაბარების აქტები. შემდეგ იყო 96 წელში თუ 97-ში შევარდნაძის ხელწერით იქეთემოდა ბარათები, თქვათ, საკუთრების მოწმობის. და იყო კიდე ასეთი ისა რა კატეგორია, რომელიც მაგალითად არც არ იყო რეგისტრირებული, თქვათ, ადამიანებს აქვს სოფლებში, ვიცი ჩვენ თქვა ემიჯნება თქვა ფართობა, რომ სარგებლოს, მაგრამ არანაირი სამართლებრივი დოკუმენტი იმას არ აქვს, თქვა მემკვიდრეობით ბებია და ბაბუ ახმარობდა თქვა იმ მიწას თავიანთი წინაპრებიდან დატოვა, მაგრამ არ ნუ ესაზღვებან ჭალას ან თქვა რაღაც ისეთ წეს და არ დაჭირდათ ამათი დარეგისტრირება და ნუ რა თქმა უნდა რომ სარგებლოს სახელმწიფომ ისიც შეიტანა და იმაშიც თქვა უნდა ისიც უნდა შეეტანათ იმ იმაში რა ქვია. პირველად მოსახლეობამ აი მაგალითად ნარუჯო ლაითურის მაგალითზე მინდა გითხრათ, რომ აი დამალა სა ფართობები რა, როცა მიდიოდა სპეციალისტი და იკითხებოდა თქვათ, რომ არანაირი დოკუმენტაცია რო არ გააჩნდა და რომ რამდენი გაქვთ საგანე ფართობები, რამდენი გაქვთ თქვათ მრავალწლიანი კულტურებისთვის. ხო, ფიქრობთ რომ ეს მოსახლეობის ნაკლები ინფორმირებულობით ბრალიად ეს რაღაცერად მზადება თუ მომზადება უნდა მომხდარიყო ამ ადამიანების უნდა სოფლის რწმუნებულების მიერ, რომ უკვე შიშის გრძნობა არ გაჩნდა და არ დაემალათ ეს. გეტყვით ახლა მაგას, ჩვენ ეს ჩვენ ოქტომბერში გავიმარჯვეთ, ხო? შემდეგ მოხდა რაღაც პატარა პერიოდი ნოემბრის თვეში, თქვათ რაღაც ჩარჩოებში მოყვანამ ყველაფრის და აქტიურად ახალი წლიდან დავიწყეთ თქვათ საქმიანობა, შეიძლება ასე თქვა, ითქვას, ხო? ამიტომ იქ ეს პროგრამა უკვე გამოცხადდა სოფლის მეურნეობის სამინისტრო უკვე პრიორიტეტად და პირველი ის როცა შეუდგა ახალი მინისტრი მოვიდა მინისტრთა კაბინეტი თქვა შეიცვალა იქ დაიწყეს ამ პროგრამაზე მუშაობა. ამას ყველაფერს ახორციელებდა იქ ის ადამიანები, რომლებიც თქვა ელოდებოდნენ აი პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გაშვებას, მაგალითად სოფლის წმუნებულები, არანაირად არ უდობდნენ გულს ამ საკითხს, თქვა ზოგი უგულოდ აკეთებდა პირდაპირ გეუბნებით, ზეპირად წერდა იქ რა იყო, თქვა მეზობელს რა ქონდა, საერთოდ არ მიდიოდა, საერთოდ არ
ამიტომ მოხდა იმ წუნებულების შეცვლა, თქვა წუნებულებს რაც შეეხება ბევრი დარჩა, მაგალითად ნარუჯაში წუნებული, რომელიც ეს სტატისტიკურად რა ვიყოთ ახლა 58 თემში ყველაზე მეტად მოწესრიგებული აქვს ეს სასოფლო სამეურნეო ვაუჩერების. ნუ მარინც იქაც არის რა თქმა უნდა ხარვეზები, რომელიც წეგანო ახსენე თქვა იქ სოფლის მეურნეობის სამინისტროდან, შეიძლება ჩვენი მხრიდანაც, იმ გლეხის მხრიდანაც, მაგრამ ნუ შარშანდელზე, შარშანწიდეზე და წინაწლებთან შედარებით ეს საკითხი ფინანსურად გლეხს ძალიან ცოტა დაუჭირდება. გასაგებია და დაუბრუნდით მერია ლაითურის ხიდს, რომელსაც საუბრობდით რამდენიმე წუთის წინ. მერია ლაითურის ხიდი ჩავარდა, გამფუჭდა, ესე იგი ამორტიზირებული გახდა სადღაც ოქტომბრის თვეში. თუ არ ვცდები, ოქტომბრი ნოემბერი იყო. შემდეგ, ნუ ეს პერიოდი დაემთხვა, იცით ხო? რომ არისო ჩამოყალიბებული მინისტრთა კაბინეტი. შემდეგ დავიწყეთ ჩვენ ამ საკითხზე ზრუნვა. ეს ისეთი თემაა, რომ ამას თქვა ისე უცებ ვერ გააკეთებ. ეს არის 154 მეტრიანი ხიდი, რომელიც არის მთლიანად დემონტაჟი ჭირდება ამ ხიდს და ამისი ანუ აქ შეკეთების ვარიანტი არ არის. არა, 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 ეს არის დასკვნა დადებილი არის გეოლოგების მიერ, დასკვნა დადებილი არის, რომ ეს ხიდი არ ექვემდებარება შეკეთებას. აქედან გამომდინარე ამ ხიდის ხარშთაღიც ვარ, ოდესაც მე დამავალა ბატონმა მინისტრმა დავით ნარმანიამ, რომ აუცილებელია კოტე გააკეთო ამის ხარშთაღიც ვარ შესაბამის სპეციალისტებთან ერთად. რა თქმა უნდა, ჩვენ მოვიწვიეთ კომპეტენტური ადამიანები, გავაკეთებინეთ ხარშესაბამისი ხარშთაღიც ვარ დასკვნები და სადღაც 3 მილიონამდე ჩდება ამ ხიდის ესე იგი, ნუ აგება, რა დემონტაჟი, მონტაჟი და ეგრე უცებ თვითონ თანხის გამოყოფაც, თქვა ძალიან ისეთი ის არის სპეციფიკური, ამას თავრობის გადაწყვეტილება ჭირდება, იქ რაღაც პრიორიტეტები, მარტო ოზურგეთის მუნიციპალიტეტი ხო არის ფლიანარვაში ეს ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის. მაგრამ აი მაგურების პოპულარულ ენაზე რომ თქვა, რაღაცა ვადებში არიან თუ არა ჩამოყალიბებული. ხო გეუბნებით, ჩვენ ივლისის თვეში დავიწყებთ, ივლისის თვეში სამუშაოები დაიწყება, ივლისის სამუშაოები, ესე იგი კონკრეტული სამუშაოები დაიწყება ივლისის თვეში. იქამდე არის პროცედურები, სატენდერო პირობები, რაღაც პროექტზე ტენდერი ცხადდება, შემდეგ თქვა სამუშაოების წარმოებაზე ტენდერი ცხადდება და ამისთვის ჩვენ გავაკეთეთ ფორს მაჟორში გამარტივებული წესით, თავრობის დადგენილებით ამისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც ვერ სარგებლობდნენ იმ ხიდით და სარგებლობდნენ ანასეული ნარუჯა ლაითურის გზით, რომელიც 30 წელია არის ამორტიზირებული და ამ ბოლო პერიოდში არ ვიცი თუ იყავით, საერთოდ გაუვალი იყო ეს გზა, ვერ იმოძრავებდა მანქანა, ვერ დადიოდა და ჩვენ თავრობის ესე იგი დახმარებით, ბატონი დავით ნარმანიას დახმარებით, ჩვენ მივაღწიეთ იმას, რომ დღეს ნარუჯა ლაითური ანასეულის გზაზე გაივლის ჩეულებრივად მანქანა და ჯერ კიდევ დამთავრდასრულებული არ არის. ესე ალტერნატიული გზის, თქვათ, პრობლემის მოგვარებაზე და თქვათ ადამიანების პრობლემის მოგვარებაზე ჩვენ ვიზრუნეთ. გასაგებია. მორიგ მაყურებელს მოუსმინოთ, რომელიც გველოდება გისმენთ. გამარჯობათ. ეხლა ჩავთე ტელევიზორი და შეკითხვა მაქვს. ამ მიწის ვაუჩერთან დაკავშირებით. რო ვერ ღებულობთ ამ ვაუჩერს, როგორ შეიძლება ეს რო აიხსნას? მივედით იქ გასატარებლად მონაცემების გაატარებ. გადაიცა თბილისში. შემდეგ მივედით, ვიკითხეთ, არ არისო, სახელი არის შეცდომით ჩაწერილი კომპიუტერშიო. ეს სახელი მე ხო არ ჩამიწერია იმ კომპიუტერში, ვიღამ სამ გადასცა ხომ? ხო უნდა გადაეცა სწორად. შეიტანა მეორე გზობა. გადასცეს. ეხლა მივედი და არ არისო. ან მიიღებთ, ან არა პასუხს ვერ გებულობ, ვის შეიძლება რომ ვკითხოთ, ან ვის შეიძლება რომ აგვიხსნას, მივიღებთ ამ აუჩერს თუ ვერ მივიღებთ? არის ბევრია, მარტო მე არა ვარ ასეთი, ბევრია ასეთი ხალხი, რომლებსაც არ აქვს აღებული ეს ვაუჩერები და თუ შეიძლება რა გაგვეცით პასუხი, შეიძლება მივიღოთ თუ შეიძლება ვერ მივიღოთ? რომ ვიწოდეთ მაინც, ვიღებთ თუ ვერ? ვინც ვერ მიიღო, არ თუ არა დრო კიდევ რომ მიიღოს აი ეს ვაუჩერი. რა თქმა უნდა, რამოდენიმე დღეში ჩვენ ველოდებით კიდევ დამატებით ეტაპობრივად საერთოდ დაიბეჭდა ეს ვაუჩერები მთლიანობაში. ჩვენ როგორც ვიცი, როგორც მაქვს ინფორმაცია, სადღაც 1600 ვაუჩერი, ესე იგი, მოხდა დამატებით სია შედგა, რომელიც თქვა რაღაც კორექტირებებს მოიცავდა და ნუ არის მოლაპარაკებები თბილისში
სოფლის მეურნეობის სამინისტროში, ну, ახლა იცით ხო, თქვენ ახლა მარტო მე არ ვიცი მაგიდან, თემა ქვეყანონ და საზოგადოება მიცით, რომ იქ მოხდა პრობლემები, მინისტრი გადადგა, რამოდენიმე თანამშრომელი, თქვა, სამართალდამცავებმა აიყვანეს და იქ რაღაც პროკურატურა არის და რაღაც დარღვევები იყო ფაქტია, მაგრამ ის რომ ყველ კიდე ერთხელ ვიმეორებ რა, შეიძლება ეს ადამიანიც რომელიც ახლა დღეს რეკავს, ოკეი, აი იანვრის თვეში ან თებერვლის თვეში საერთოდ არ მისულა, არ დაურეგისტრა, არ შეამოწმა თავისი თავი, იგივე რა, უნდა მიხვიდე, ჩვენ საქმე შენ თვითონ უნდა მიყვე თავიდან ბოლომდე რა. უნდა იყო აქტიური ადამიანი და მე ვფიქრობ რომ უფრო ნაკლები რაღაცა დონეს ინფორმაცია ამადემებს უნდა ქონდეს. იყო ეს აღარ ერთი წუთით ჩვენ თქვენი ეთერითაც რამოდენიმე ჯერ თქვენ ციცით რომ თქვა მე საქვიყავ იქ გამგეობაშიც იყო თქვა ამაზე საუბარი, გადაიცემა ეს ყველაფერი ტელევიზიით, ჟურნალით, გაზეთით. მაშია ზუსტად საქმე რომ ამ იმაზე თქვა არ გადავდი, აქცენტს არ ვაკეთებთ ამ ყველაფერზე. ახლა მე სააცა წავედი, სააცა წამოვედი, იმას წერენ და ვიშეხვდი და ვის დაველაპარაკე და რა თემაზე ვის, ამაზე არ ორიენტირებული ნახევარი ზემეთი ჟურნალისტი და აი ამ პრობლემებზე ყოველთვის უნდა იყოს აქცენტი გადატანილი საზოგადოებასთან, უნდა მივიდეს ეს პრობლემები საზოგადოებასთან, უნდა მივიდეს ის რასაც თქვა სახელმწიფო და საქმე ქვია, ხო? მე გეუბნებით პირდაპირ რომ მე პირადად აი მივიდოდი და მიყვებოდი. არის ადამიანები, რომლებიც თავიდან ბოლომდე მიყვა ამ პროცესს და ნუ იქ კი შეიძლება ხარბეზით, ნუ რა თქმა უნდა მიიღო, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე მიყვა ამ პროცესს. გასაგებია სხვა თემასაც რომ გადავით, ანუ ინფრასტრუქტურული სამუშაოების საკითხი რო დავასრულოთ, ანუ წყლის გარშემოც არის საკმაოდ ბევრი პრობლემა, განსაკუთრებით ნარჯა, ლაითური ნასაკირალი და ასე შემდეგ და გარდა ამისა სოფლებისა სიუშეტში ნახსენები იყო ასევე ქალაქის წყალზეც იყო საუბარი, ანუ გაფილტრვის და ჰიგიენური ნორმების თვალსაზრისით, ანუ ამ ხრო თუ არის რა იმის ახლა იქ სოფლებში თქვენ ცითით რომ სერიოზული პრობლემებია წყალთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო კითხვა არის, ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს ამ კუთხით. წყალმომარაგება ოზურგეთის რაიონში არის ძალიან ცუდად. პირდაპირ გეტყვით, რომ 8 მილიონი ლარი დაიხარჯა 2006 წელს, თუ არ ვცდები, 8 მილიონი ლარი 2006 წელს ძალიან დიდი ფული იყო. მაშინდელი პრემიერ-მინისტრის ბატონი ნოღაიდელის თქვათ ხელშეწყობით ის თანხა გამოიყო და მას ლობირებდა ამ ფირმას ბატონი. ჩვენ ესე ვიცით, ასე იყო საზოგადოებისთვის ცნობილი და არამარტო საზოგადოებისთვის, მთლიანობაში პოლიტიკურად ეს საკითხი ყოველთვის შეერდებოდა, რომ უზურგეთში 8 მილიონი ლარი არ დახარჯულა სწორად და ჩვენ ვერ მივიღეთ უზურგეთში შემოქმედიდან წამოსული წყალი სწორად. მე გუშინ გახვით სათავე ნაგებობასთან, გუშინ ჩვენთან იყო ჩამოსული გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის გენერალური დირექტორი ბატონი ალჩილ ცაბოდაშვილი, რომელმაც წარადგინა გუშინ გურიაში სამართველოს ახალი უფროსი, შეიცვალა მთლიანობაში, ესე იგი მიდგომა, გამოეყო გურიის სამართველო ცალკე, ესე იგი ერთეული გახდა, არის იყო ადრე სამეგრელოსთან თუ რომელიღაც რეგიონთან მიერთებული და ამ ადამიანმა პირდაპირ მითხრა, რომ სერიოზული ინვესტიციები, ნუ დაფინანსებები გვაქვს, გვეხმარება აზიის განვითარების ფონდი, სხვადასხვა ფონდები, სახელმწიფო და სერიოზულად ვაპირებთ ამ ყველაფრის თქვათ გამოსწორებას. ეს უცებ არ იქნება, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომატევადი საკითხია, საერთოდ ეს მიწისქვეშა კომუნიკაციები, წყალმომარაგება, გამწმენდი ნაგებობა. მე რაც ვნახე, ჩვენ გვაქვს ძალიან კატასტროფული მდგომარეობა შემოქმედის წყალსადენთან დაკავშირებით. ამ წუთას რაიონს მიეწოდება, მუნიციპალიტეტს მიეწოდება ეკადიის ზეგი წყალსადენიდან, აგერ არის კიდე კინაბეტონის ბინესო უძახით იქ წყალსადენია კიდე, იქ ელექტრონასოსები დგას და იმითი მოეწოდება ქალაქს წყალი. რა თქმა უნდა, შემოქმედის თვითდინებით წამოსული წყალი ნამდვილად არ არის საკმარისი, როგორ არ არის წყალი, მაგრამ ეს არ არის ის ხარისხის წყალი, იმ ხარისხის წყალი, რომელიც შეიძლება და ჩვენ წლების მანძილზე ვსვამდით, იმიტომ ეს იყო დახურული ზონა, ვერავინ ვერ შედიოდა, არ ვიცი თქვენ ხართ ან ყოფი იქ შიგნით. არა, წყალსადენი. წყალსადენი, თუ რა წარმოიდგინეთ თქვენთვისაც ხელმიუწვდომელი ყოფილა იქ შესვლა.
იქ არის კატასტროფული მდგომარეობა. ახლა არის დაკონსერვებული ის ისა, გაჩერებული არის ის წყალსადენისა, რა ქვია, სათავე ნაგებობა. ეს კაცი განცვიფრებული დარჩა, როცა ნახა ეს რა პირობებში და ეს ცეთ სტანდარტს არ აკმაყოფილებს და გეუბნებით, რომ ჩვენ 8 მილიონი ლარი დაიხარჯა სახელმწიფოს ფული, ხალხის ფული. დღესაც მე 32000 ლარს ვიხდი ჩვენ მუნიციპალიტეტი თვეში იმ ძველი ვალდებულებებისგან, ვალდებულებებით. ესე იგი, სადაც 20% ჩვენი მონაწილეობა ყოფილა, რომელიც მე როცა ჩავიხედე საქმეში და როცა ეს არავის არ უთქვამს წლების მანძილზე, ესე იგი 2006 წლიდან დღევანდელ დღემდე არის თითქმის 9 წელი გასული, ხო? 9 წელი მეთქი. რამდენია? 7 წელი გასული, ხო? ამ 7 წლის მანძილზე არავის არ უთქვამს იმის, რომ აი ჩვენი თანამონაწილეობით კეთდებოდა ის ჩვენი ბიუჯეტი. ეს საკითხი არის ძალიან სწრაფად მოსაგვარებელი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ალბათ მოგვიწევს ამ თემაზე დეპუტატთან ერთად თქვა საუბარი, რომ მომზადდეს წერილი ინფრასტრუქტურის მინისტრს, თავრობასთან, რომ სასწრაფოდ იქნეს გაკეთებული, აღდგენილი კი არა, გასაკეთებელი არის სათავე ნაგებობა. არანაირად, ესე იგი, აი მარტო მილიარდი ჩადებული თქვა იმ შემოქმედიდან ქალაქამდე, მარტო მილიარდი და რაღაც ვართ წნევის დამგდები ისინი, რა ქვია, მექანიზმები აბსოლუტურად სათავე ნაგებობა არის. Ну გლეხი მისი ხელით უფრო უკეთეს გააკეთებს სახში, თქვა და მოთხრის 50. ანუ ეს უბრალოდ მიმართულება არის დაცული ქალაქამდე და ამით მორჩა ყველანაირი ჰიგიენური ნორმები. არაფერი იქ არ არის. კი, მინდა გითხათო, პირდაპირ მდინარე შემოედინებოდა, თქვა იქ რაღაც დამბა არის, რამოდენიმე ესეთი ის არის, რა ქვია, ესეთი დაწნილი მართულებიდან თქვა ქვები არის ჩაწყობილი და ფილტრი არის ეგ ამარტო რა და შემდეგ არის საჩხერის ქვიშას რო ეძახიან ისე ყვითელი სილა დაყრილი თქვა ნუ კატასტროფული მდგომარეობა მაგრამ ამწუთად ჩვენ ნამდვილად ღებულობთ სათავე ნაგებობის შემდეგ შეიძლება ქალაქში ამწუთად მაინც მოსახლეობის საყურადღებოს მინდა თქვა რომ ქალაქში ამწუთად მოგვეწოდება აი ძველი ეკადის თუ მაკვანეთის როგორც ქვია მაკვანეთის პელკარაქს რო ეძახით იქედან მოგეწოდება გაფილტროლი ნუსუბთა წყალი. ანუ ის უსაფრთხო არის. რა თქმა უნდა, ეს შემოქმედის წყალი პირობას გაძლევთ, არ ჩაირთვება, სანამ თქვა არ მოწესრიგდება იქ თქვა ინფრასტრუქტურული პროექტი ისა რა სამუშაოები. გასაგებია, მორიგი მაყურებელი გველოდება, გისმენთ პირდაპირ ეთერში გვწანდებით. გისმენთ. დედაცალი ერთი შეკითხვა. მიეთი პატარა. ძალიან ბევრი შეკითხვა მოგცენ ამ ვაუჩერის თაობაზე, მაგრამ ელემენტარულად მაინტერესებს მაინც რომ როცა აღრიცხვაზე ვარ აყვანილი რომ არის ჰექტარი და 1000 მეტრი მიწა პიროვნებაზე დაწერილი. აქედან მხოლოდ ნაცეზე მაძლევენ 2000 მეტროზე. როცა აღწერაზე ჩამოიარეს, იკითხეს სათეთი რამდენი გახსო, მაგრამ მიწას ერთოთ რამდენი გახსო, არავის არ უკითხია. დაფერ იქნება გლეხი მარტო სათეთი ქოდის 2000 მეტრო მიწა. ამ დროს როცა ამბობენ რომ ვისაც მრავალწლიანი ნარგავი აქვს, იმას მისცეს 510 ლარი. ჩვენ ოჯახს ვთქვათ 100 ლარი. ახლა მე ვიცი წელს ამისანაც ღურება რომ არ მოხდება და ამაში გაგებული ვარ, შეცდომა მოხდა, მაგრამ ელემენტარული მათემატიკაა, კაცო. 5 შვილი ყავდეს ადამიანს, ერთ მეორეს ყავდეს 5 შვილი, 2 ბიტი და 3 გოგო. 2 ბიტს მისცე ვთქვათ ფული და 3 გოგომ შერი დატოვო. ისეთი არის. იმ 5 გოგოს პატრონს მისცე ელემენტარული მათემატიკა და უბრალოდ მაინტერესებს ვინ ჩადო ეს ამ სოფლის მეურნეობაში რომ ამის მეტი მათემატიკა მაინც არ იცოდა. მაყურებელი ისე და ისევ იგივე კითხვას უბრუნდება, იმიტომ რომ ძალიან მტკივნეულია მათთვის, რა ვიცი, რაღაცნაირად. ეგეთქვით, რომ მე ჩემი ხედვა არის ეგეთი, რომ აუცილებლად უნდა მოწესრიგდეს მიწის რეგისტრაცია. ყველა ადამიანმა უნდა შეძლოს, ნუ სახელმწიფოს დახმარებით იქნება თუ სახელმწიფო უნდა გაამარტივოს. ალბათ მარტო ეს ჩვენი მაგალითებით არ იქნება, ეს მთლიანობაში ყველა მუნიციპალიტეტში არის ეს პრობლემა, კიდევ ერთხელ მეურებ და უნდა მოხდეს მიწების ელექტრონული ვერსია, ესე დარეგისტრირება. შეიძლება უფასო იყოს ეს რეგისტრაცია და მე რეგისტრაცია არის უფასო, იყო უფასო, მე როგორც ვიცი, მაგრამ იქ რაზომვითი ნახაზები ჭირდება იმას თქვა იქ რაღაც სამართლებრივად გასწორება ჭირდება, ზოგს მემკვიდრეობა აქვს აღდგენილი, ზოგს თქვა
წინაპრებიდან დატოვებული მიწის თქვათ იქ საბუთი არ იციან სად არის გარდაცვალების მოწმობა უნდა თქვათ რაღაც მიდობილობა უნდა სადაო საკითხები ათასი პრობლემებია რა ჩვენ ერში პრობლემები გვაქვს ქლიანობაში იცი თქვენ და ამიტომ მოვიდა კაცი ბატონი ბიძინა ივანიშვილი რომელსაც უნდა ამ ყველაფრის გამოსწორება ამ ყველაფრის გაკეთება აი ფაქტია ხო თანხებზე მიდის საუბარი კოლოსალურ თანხებზე 510 ლარი მან მიიღო იმან 100 მიიღო ვინმეს მიუღია როდისმე ამდენი რაღა მაგრამ გეუბნებით რომ მოხდა ასე გაგებით უნდა მოვეკიდოთ ყველა უნდა გამოვასწროთ ერთად უნდა ვიფიქროთ ამის გამოსწორებაზე რატომ მოხდა ეს ყველაფერი ხო ამაზე ვიფიქროთ და არა იმაზე რომ იმან რატომ მიიღო და მე რატომ არ მივიღე იმან შეიძლება სწორად მიაწოდა თქვა ინფორმაცია ამან არ მიაწოდა სწორად მაგრამ როცა მიდგა საქმეზე და შეიძლება ამას არც ქონდა იმედი რომ იქ რაღაცა მოხდებოდა თქვა ვიღაცა გამოყოფდა ამისთვის 100 ლარს თუნდაც თქვა ხო არა პესიმისტურად იყო განწყობილი შეიძლება მაგრამ ოპტიმიზმი რომ დაინახა და თქვა დაინახა მართლა რეალობა აი მერე გამოჩნდა და მერე გამოიფიქა ყურიო რომ იტყვიან და ასე რომ რაღაც ქლიანობაში ამ პრობლემას მოევლება კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ასე გემორიგა თემაზე გადავიდეთ სტიქით დაზარალებულებთან დაკავშირებით მაინტერესებს ანუ სერიოზული პრობლემები ქონდათ ასევე თქვენ ქონდათ გამოყოფილი თანხა ნაი ამ ადამიანებს დასახმარებლად ანუ როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი დასრულდა თუ არა აი დასრულებით არ დასრულებულა ჩვენ 23 მარტს მივაგვატა თავს სტიქია რომელმაც სახლებს გადახადა სახურავი განსაკუთრებით ჭანიეთში, ლიხაურში, მაკვანეთში და ამ ზონაში გომის მხარეს, თისპირში, დუაბზუში. განსოფლები ბევრი. ნუ, არის სოფლები, სადაც თქვათ არ ყოფილა ესეთი. რაიტოპსე დღეს ეს სამშობლო. ჩვენ გამოგვიყვეს თავრობიდან ესე იგი ადგილობრივი რესურსებით მასში შევაკოცეთ, ასე შეიძლება ითქვა სარეზერვო ფონდიდან სხვადასხვა მოხლებიდან თანხა. და დავიწყეთ ამ სახლებზე თქვათ სარემონტო სამუშაოები. შემდეგ თავრობამ დაგვიმტკიცა 450,000 ლარი და სადღაც მთლიანობაში თუ არ ვთქვი არის 400 სახლი დაზიანებული სხვადასხვა კატეგორიით. რა თქმა უნდა, მათ შორის არის უმძიმესი მდგომარეობით იყო სადღაც 35 სახლი, რომელიც მთლიანობაში არის უკვე გადახურული. ჩვენ დაგვეხმარა 4000 კვადრატული მეტრი სახურავით საქველმოქმედო ფონდი ქართო ესე იგი მეტალოკრამიტის თუნუქით შეიძლება ასე ითქვას. შემდეგ თქვათ ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ გამოგვიყო 60 კუბომეტრი მასალა საჩუქრად. ჩვენ შემდეგ შევიძინეთ რამოდენიმე ნუ როგორ არის იცით არის სხვადასხვა ხარისხის დაზიანება იყო მთლიანად როდესაც სახლს თქვათ ხარისხით იყო რომ თქვათ დასკვნა დადებული იყო რომ ამას ჭირდება მთლიანად გამოცვლა რა თქმა უნდა იმას შესაბამისად ახალი სახურავი არის თქვათ სახლები რომელსაც თქვათ 10 შიფერი დაუზიანდა 5 შიფერი დაუზიანდა ხო ზოგს დღეს მთლიანობაში ესე იგი არის ეს პრობლემა მოგვარებული მეთქე ამას ვერ ვიტყვი იმიტომ რომ არის სხვადასხვა სოფლებში, სხვადასხვა ადგილას, ეს რომ იყოს ერთუბანში. თუმცა სამშობლო მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, მიმდინარეობს და ხალხი არის კმაყოფილი. პირდაპირ გეტყვით, რომ ხალხი არ ელოდებოდა დახმარებას სახელმწიფოდან, იმიტომ რომ მე დამხვდა 2013 წლამდე, განცხადებამ არის მარტო ჩემთან 2165 განცხადება არის სტიქით დაზარალებული ადამიანების მეწყერთან დაკავშირებით, ქარიშხალთან დაკავშირებით, ხანძართან დაკავშირებით უამრავი განცხადება არის დაუკმაყოფილებელი და საერთოდ არავინ, რა თქმა უნდა, იმ ხარ იმ რაოდენობით ვერ ეხმარებოდნენ. მაყურებელს მოუსმინეთ, შეიძლება არ დავა და ანუ ვალოდინებ მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ვბრძანდებით. ბატონო კოტე, მოგესალმებით. მოგესალმებით. იმედაშვილის ქუჩიდან გაწუხავთ 12 მოსახლეს, არა გვაქვს წყალი. ჯურჟზე ჩაგვაქვს სარეცხი გასარეცხად. თქვენთან დევს განცხადება ერთი წლის წინ და ახალი შემოტანილია კიდევ განცხადება. რა რეაგირებას გვაძლევ 12 მოსახლეს, რომელიც ამ ზაფხულში ანტისანიტარია მდგომარეობა ჩვენ ოჯახებში, შეგიძლიათ მომძიმოთ და შეგვამოწმოთ წყალი. უნიშნელო საკითხი ხო წყალი, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი გახდა. ქუჩა იმედაშვილის ქუჩა რა ქონდა და ხო რა ადგილასაც ყოფილი რომელი ქუჩა არის ახალი თავრობა როგორ თუ შეიძლება გავიმეოროთ ქალბატონო ეგ ვაქ იმედაშვილის ქუჩას
12 მოსახლე ვარ. რომელია სიმინო? ყოფილი რომელი ქუჩა არის? იმედაშვილის ქუჩა. იქნებ გავიმეოროთ. კარგი გაგვეცი შემოყურებელი მე მგონი. ანუ ქალაქის ერთ-ერთ ქუჩაზეა საუბარი, რაც ალბათ ესე იგი ქალაქის წყალმომარაგებას, მიწისქვეშა კომუნიკაციებს, ექსპლუატაციის ვადა დაუმთავრდა, შეიძლება ითქვას 40 წლის წინ, რა, 30 წლის წინ მაინც. ასე რომ მიწისქვეშა კომუნიკაციები ჩვენ ერთ თეთს ვერ ხარჯავთ წელს ქალაქის კეთილმოწყობაზე, იქ სადაც თქვა მიწისქვეშა კომუნიკაციები თქვა არის შესაძლებელი. აზრი აქვს, ესენი თქვა გააკეთე და შემდეგ რამოდენიმე დღეში ან რამოდენიმე თვეში მიადეხი და დააზიანო, გამომოთხარო უნდა ის თქვა დაგებული ასფალტი და თავიდან უნდა იმხელა ხარჯი გასწიო. ასე რომ ეს პრობლემა ძალიან კარგად ვიცით რომ არის, მაგრამ კონკრეტულად არ ვიცი თქვა რომელი ქუჩა იმედაშვილის ქუჩა, ახლა მე ახალი დასახელებების ბევრი ქუჩი სადა პატარა მონაკვეთია ეტყობა რაღაც არ ვიცი. განცხადებას რაც შეეხება ჩემთან იყო ქსელების ბინებს უძახიან ქვევით ორი მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლია თქვა იქ სანაპიროს ქვევით წითელარმიელის ქუჩას ეძახიან თუ რაღაცა იქ როცა კოლექტიური განცხადება შემომივიდა იქ იყო პრობლემა თვითონ ბინის წყალმომარაგების და საკანალიზაციო სისტემის პირდაპირ იღვრებოდა ეს ყველაფერი ბინაში ქვემოთ საძირკველს აფუჭებდა და მე ჩემი სარეზერვო ფონდიდან გამოყევი თანხა და შესაბამისად იმ საკითხს მოევლო და მე ვიცი რომ იქ ხალხი მაყოფილი არის ამით ახლა რომელ ბინაზია რომელ ოჯახზია ლაპარაკი ჩემთან კონკრეტულად თუ კი ადამიანი მოვა და მოვა კონკრეტული ნუ განცხადება განცხადებას უნდა მოყვეთ გენაცვალე უნდა წამოყვეთ და უნდა შეიწუხოთ თავი და უნდა შემაწუხოთ და უნდა მომთხოვოთ და გავაკეთეთ აუცილებლად მე ასე ვერ ვიხსენებ რა გასაგებია რომ სოფლის მხარდამჭერ პროგრამას რომ შევეხოთ შეიძლება ანუ სოფლებში შეხვედრები მიმდინარეობს ჩვენც ვიყავით რამდენიმე სოფელში ცდილობთ ვაყურებადნოთ ბევრ ადგილზე იყო მოთხოვნა რომ მოვიდეს მუნიციპალიტეტის გამგებიანი და სურთ ხოლმე რომ პირადად დაგელაპარაკოთ ну ეს პროგრამა წლების მანძილზე ხორციელდებოდა სხვადასხვა პერიოდში 2007 წლიდან თუ არ ვცდების ძირითადად ემთხვეოდა არჩევნების პერიოდს აკუმულირებას ახდენდნენ ამ თანხების სახა გამოიყოფოდა და ესე არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით გახსნიდნენ და ხელად დაიწყებოდა ამ ფულის ხარჯვა და ვინ რას აკეთებდა, ვინ რას შვებოდა, ნუ არავინ არ იცის. რა თქმა უნდა, კეთდებოდა, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ რაციონალური ხარჯვით, სწორი მენეჯმენტის, სწორი დაგეგმით, იმ ცირე თანხებს, რომლებიც წლების მანძილზე გამოიყოფოდა, მე არ მომხრის ძალიან დიდი თანხა იყო მეთქი, იმიტომ რომ წელსაც იგივე, თქვათ, რაოდენობის თანხა მივიღეთ, უფრო მეტი ეფექტურობა შეიძლებაოდა გამოერჩინა, თქვათ, იმ თანხებს. მე როდესაც ამ საკითხებში პირადად ჩართული ვარ, იქ არის ესეთი რაღაცა 28 თემია, ხო? 28 თემში არის შემოვალი იქ სოფლები, მაგალითად ვაკიჯვარს აქვს, ფანფალეთი, ცხენისხიც აქვს, ბაღდადი, მერიას აქვს, თქვათ, ნაღობილევი, ხვარბეთი, გურიანთას ციხისფერდი, ნატანები, ზემონატანები, შრომაში 4 უბანია. ასე რომ ეს თანხები, რომლებიც არის მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით გამოყოფილი, მუნიციპალიტეტი ჩვენ არის 1.4 მილიონი ლარი. ეს არის განაწილებული სხვადასხვა უბნებზე, სოფლებზე, თქვა, თემზე კი არა, სოფლებზეა. ამიტომ როცა გრაფიკი შევადგინეთ, ბუნებრივია ფიზიკურად ვერ მოახერხებ, სადღაც 72 სოფელია რა. ხო და ხო, ყველგან მისვლას ვერ ახერხებ, რა თქმა უნდა, ხალხს უნდა და ჩემი ნახვა და ჩემთან გასაუბრება, ამიტომ რომ იქ რამოდენიმე სოფელში როცა შეხვედრებზე ვიყავი, მე თვითონ შევთავაზე იმ ადამიანებს, თქვათ, მიმეცი მიმართულება, რომ როგორ ჯობდა ამ ფულის დახარჯვა და რანაირად შეიძლება და ამის, თქვათ, სოფლის მიერ კონტროლი შეიძლება ასე ითქვას და პრიორიტეტის განსაზღვრა სოფლის მოსახლეობის, თქვათ, საღი აზრიდან და ერთ თავს საქმეს მოვახმაროთ მეთქი ყოველთვის რამოდენიმე ძალიან ცირია ეს თანხა, მაგრამ შეიძლება როცა ერთ კონკრეტულ საკითხს მოვახმართ იმის თუ პრო ეფექტური დარჩეს, თქვათ, ამ ფულის, თქვათ, გამოყენება. ფიზიკურად ვერ ვახერხებდი რა, ბუნებრივია 72 სოფელს, თქვათ, ორ კვირაში. რა თქმა
ართული არის უკვე რომ სხვა თემაზე გადავინაცვლოთ საკადრო ცვლილებებს უნდა შევეხოთ უკვე დავასრულოთ გადაცემა ანუ ახალი მოადგილე ყავთ რამე მიმართულებით იმუშავებს ის და რა სიახლეებია საერთოდ აი ამ თანამდებობებთან დაკავშირებით და საერთოდ საკადრო ცვლილებებზე იქნებ გვითხრათ რა საკადრო ცვლილებებსაც შეეხება ბატონი ირაკლი ესე შემეკითხა ირაკლი სირაძეზე ირაკლი თქვენთან იყო მგონი ეთერში ამოდენი მე დღის წინ არა არ ყოფილა კი არისო თუ იმას რაღაცა იმაზე იყო კი რომ გონია არა ჩვენთან არ ყოფილა ანუ ის იმუშავებს ეს არის პიროვნება რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება არის კომპეტენტური ადამიანი თქვა ამ საკითხებში ასე სოციალური საკითხები ქვია კულტურული საკითხები ქვია თქვა აქვს ეკონომიკური განათლება და თქმა უნდა იცის ადამიანმა რა უნდა აკეთოს მას პირდაპირ გეტყვით ქონდა სამსახური ის მუშაობდა ძალიან კარგ სამსახურში სოციალური მომსახურების აგენტოში იყო სპეციალისტი და იყო დარგის ესეთი კარგი წარმატებული მუშაკი და მე ვთხოვე მას რომ ის დამდგომოდა კვირჩი დადგომოდა თავის რაიონს რა თქმა უნდა იქენაც რაიონის საქმეს აკეთებდა და სასიკეთო საქმეს აკეთებდა მაგრამ ამ პერიოდში როდესაც ჩვენ გავიმარჯვეთ ხალხს აუჩდა იმხელა იმედი და იმხელა სურვილი მისა რომ თქვა ეთანამშრომლა იმედი გაუჩდა რა ასე თქვა სამართლიანობის განცდა ჩამოყალიბდა ადამიანებში რომ მოვიდა ახალი ხელისუფლება და ჩვენ მუნიციპალიტეტს მოაწყდა შეიძლება ასე თქვა უამრავი სოციალურად დაუცველი უამრავი სოციალურად გაჭირებული ჯანმრთელობის ხრივ თქვა რაღაც პრობლემების მქონე ადამიანები და პირდაპირ გეტყვით რომ ძალიან გამიჭირდა მარტო ამ ადამიანებთან ანუ ბატონმა ერაკლი ჩაიბარა სოციალურ მედიაზე რა თქმა უნდა ჩაიბარა ჩემთან ერთად ანუ მიადვილებს ამ ყველაფერს არის კომპეტენტური ამ საკითხში არის პროფესიონალი ჩვენ არ ვარჩევთ ადამიანეს ეს პოლიტიკური ნიშნით და თქვა ის ადამიანი რომელიც თქვა საქმეს აკეთებს და არის კომპეტენტური საკითხების მოგვარებაში და მას შეუძლია და შესწევს უნარი საქმის კეთების ეს ბედნიერებაა როცა ასეთ ადამიანს აღმოაჩენ დღევანდელ სიტუაციაში. გასაგებია და ბოლო შეკითხვა მექნება. თქო რა ამბიცია და ისა ძალიან ბევრ ადამიანს აქვს და ძალიან ბევრ ადამიანს უნდა თანამდებობა და ხელფასი, მაგრამ რისთვის უნდა რა უნდა აკეთოს, რისთვის იღებს ხელფასს, რატო უნდა თქვა იყოს იქ აი ძალიან ბევრმა ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ საატესტაციო კომისიასთან დაკავშირებით, ანუ საჯარო მოხელეები გაივლიან კონკურს ტესტირებას ნუ ფორმა მოფიქრებული იქნება ალბათ უკვე იმ დროისთვის როდესაც დაიწყება ეს კონკურსი 1 ივლისიდან როგორც ვიცი ანუ როგორ ფიქრობთ რამდენ მიეცემა ჩვეულებრივ რიგით ადამიანებს შანსი რომ მიიღონ ამ კონკურსში მონაწილეობა და დაიკავონ შესაბამის თანამდებობები რა ფორმის იქნება ეს კონკურსი და ასევე აპირებს თუ არა მიიღოთ მონაწილეობა მე კონკურსში რა თქმა უნდა შემიძლია და მაქვს სურვილი. თუ გაქვს დროც კანონმდებლობის თანახმად მაქვს ერთი წელი მაქვს საერთოდ შემიძლია არ მივიღო კონკურსში მონაწილეობა მე პირადად, მაგრამ ჩემზე არა ეს საქმე. აქ არის ადამიანებზე, რომლებიც თქვა არიან სპეციალისტები, თქვა სამსახურის ხელმძღვანელები. მაგრამ ნახოთ, არ ვიცი რა ეს მთლიანობაში რა როგორ მოხდება. მე მაინც შევხვდე უნდა ჩვენ რეგიონალურ ხელმძღვანელობას. ეს ვალდებულება ჩვენი კანონის მიხედვით, მაგრამ როგორ შეაფასოთ, რამდენ მნიშვნელოვანი არის? რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის საერთოდ კონკურსი, ატესტაცია, ის თემები, რომლებიც დღევანდელ დღემდე თქვათ მუსირებდა და დღესაც მუსირებს და დღესაც ამ გეუნებს პირდაპირ კულცველად გეუნებით, რა რომ აი ოღონდ ადამიანი რომ მოდის სათხოვნელად, რამე სამსახური არ მომთხოვს, სახლს გადაუხურავ, ეული ყველაფერს გაიკეთებ, იატაკს გამოგიძვით, სახლს შეგიღებავთ, გაგირემონტებ, ყველაფერს გაგიკეთებ, ოღონდ სამსახური, იმიტომ ყველას გონია ეს მუნიციპალიტეტი რაღაც დასაქმების იმას, მიწლების მანძილზე მიაჩვიეს ხალხი, საზოგადოება მიეჩვია იმას, რომ ამ ცრუ დასაქმებებს. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია ტენდერი გამოცხადდეს, კონკურსები გამოცხადდეს, მაგრამ არის რაღაც თემები, რომლებიც თქვა უახლოვდება არჩევნებს, თქვა საპრეზიდენტო არჩევნები იქნება, ეს არის პრეზიდენტის ბრძანებულებით. შემდეგ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები 2014 წელს გვაქვს, თქვა ერთ წელიწადში, მაისში, ზუსტად ერთ წელიწადში არის თვითმმართველობის არჩევნები. ასე რომ თუ კი ეს ჩემ აზრს ვამბობ, თუ კი ეს არის თქვა გასაკეთებელი და აუცილებლად გასაკეთებელი ის უნდა გაკეთებულიყო 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ და არა
მარჩენების მიწურმის კანონი თვითმართველობის შესახებ, რომელიც მოქმედებს თქვათ ადგილობრივი თვითმართველობის კანონი, რომელიც გვაქვს 2010 წლიდან 2014 წლამდე, თქვათ 4 წლიანია ხო თვითმართველობა არჩევითი. ეს უნდა მოხდარიყო დასაწყისში, თქვათ ან მიმდინარე პერიოდში შვაპერ. Ну, ახლა რაღაც სხვა რაღაც ისინი ამოძრავებთ რა, ამის ავტორებს, ამის თქვათ ინიციატორებს. მე ნამდვილად არა ვარ წინააღმდეგი კონკურსის ჩატარების, ატესტაციის ჩატარების, მაგრამ აი ამ პერიოდში ცოტა დასაფიქრებელია და მე აუცილებლად მექნება შეხვედრა ჩვენს რეგიონალურ სამსახურთან, თბილისში კანცელარიაში, რომ რეგიონალური მართვის სამსახურს აუცილებლად ჩავაყენებ საქმის გულში, შეხვდები სხვა მუნიციპალიტეტები რა დონეზე მიიყვანებენ ამ თემებს, რანაირად მოხდება. მაგ რაღაც საკრებულო მიიღო განაწყვეტლება, მაგის იმას არნიშნავს, რომ თქვა უამრავი პრიორიტეტი და უამრავი სხვა აუცილებელი რაღაცები არის გასაკეთებელი თქვა რაიონში, რომელზეც საკრებულოს უნდა ეზრუნა თავის დროზე და თქვა უნდა მიიღო მაგაზე ისა რა ქვია და ახსენო არ იქნება პრობლემა, არც ისე იქნება და არც ას. ჩემის აზრით მე ვფიქრობ აუცილებელია ტესტირება, ტენდერები, თქვა გამოცდა, იმიტომ რომ ჯანსაღ ძალას მივიღებთ, ჯანსაღ თქვა სისტემას მივიღებთ, ეს არის ძალიან კარგი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზენებისთვის. ვაყურებელ შევახსენებთ თქვენი გადაცემის სტუმარი გახდა სოფიას მუნიციპალიტეტის მონდობის მოვალეობის შემსრულებელი ბატონო კოტე შარაშვილი. ვალენდელ კონცერტზე ხო არ თქვა რა? ვაყურებდით ისე იქ ამ მასათ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი აუცილებლად უნდა თქვა. კი ბატონო, რა შეეხება ხვალ, არის ძალიან დიდი დღე ოზურგეთში. ჩვენ ყავს სტუმრად ხვალ ძალიან ბევრი ადამიანი. არის ედისიონის კონცერტი. არის ბატონი ჯემალ ჭკუასელის იუბილე. 78 წელი უსრულდება, ჩვენი რაიონის მკვიდრია, ჩვენი სასტაყვანო პიროვნებაა და მისი ვარსკვლავის გახსნა იგეგმება თეატრის და იგეგმება კონცერტი პირველად ტარდება გურიაში, პირველად ტარდება ოზურგეთში, ქართული საგანძური ასეთი თქვა სათაური აქვს ამ თქვა გონიზიებას და აი მე პირადად ამაყი ვარ იმით, რომ აი ერთხელ მოხდა ჩემი და ბატონი ჯემალის შეხვედრა და მან მისი გულისტკივილი თქვა მითხრა, რომ მე ერთხელ ვერ ჩავატარე ჩემს სამშობლოში, ჩემს საყვარელ ქალაქში, რაიონში ჩემი კონცერტი. Ну, იქ რაღაც მიზეზების გამო ამას გზარმაზარი დაფინანსება ჭირდება, ჩვენ მუნიციპალიტეტს ნამდვილად არ გაგვაჩნდა ამისი სახსრები, თქვა რა თქმა უნდა წინა პერიოდში ხელისუფლება ყოველთვის ნახულობდა და გამოძებნიდა უზარმაზარ თანხებს, მაგრამ ჩვენ რაღაც ძალიან მცირე ღებულობთ მონაწილეობას. ჩვენ გვერდში დაგვიდგა საქველმოქმედო ფონდი ქართო, მე პირადად მიმართე და ვთხოვე თქვა იქ ტექნიკური საკითხების მოგვარება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ამას სპონსორები ხვეხმარებიან ამის ყველაფრის გაკეთებაში და ხვალ ჩვენ საღამოს 8 საათზე დიდ ღონისძიებას ველით და ვთხოვთ ყველას, რომ იღოთ მონაწილეობა, ღიაცის ქვეშ ტარდება და ძალიან სასიამოვნო იქნება ყველა ოზურგეთელისთვის და მთლიანად საქართველოსთვის. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა, რომ გვისმენთ და გვიყურებთ და დაგიბრუნდებით მომავალ პარასკევს 19 საათზე, კარგად ბრძანდებით.